დილა მშვიდობის, ლაბარაკობს რადიო თავისუფლება, ვიწყებთ გადაცემას დილის საუბრები, რომელსაც უძღვები ნინო გელაშვილი და არჩევნების დღის კვირა იწყება. ახლოვდება სულ უფრო არჩევნების დღე, ქვეყნდება სულ უფრო ინტენსიურად კვლევების შედეგები. ამ კვლევებს როგორც უწინ ერთმა ჩვენმა ცნობილმა სოციოლოგმა გვითხრა, ორი დანიშნულება აქვს. ერთი, რა თქმა უნდა, ინფორმაციულია, ბევრისთვის შეიძლება გასათვალისწინებელი იყოს, მაგრამ ასევე აქვს გარკვეულ წილ საზოგადოების აზრზე, თავის მხრივ საზოგადოების აზრზე, ზემოქმედების ერთგვარი საშუალებაც და გარკვეულ ეფექტს ახდენს, ცხადია. მოკლედ, არჩევნების დღე დადგება, ნახავთ შედეგებს, არის სხვადასხვა პროგნოზები მეორე ტურებზე და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს მივსდევთ, რა თქმა უნდა, ჩვენს ეთერებში კვლავ ბუმას პინძლებთ, ვეცდებით ჩვენი შესაძლებლობებიდან, რაც გამომდინარეობს, მაქსიმალურად ბუმას პინძლოთ საარჩევნო სუბიექტებს, სულ უფრო მოუცლელები ხდებიან ისინიც. და დღევანდელ გადაცემაში კი ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხზე მინდა ვილაპარაკოთ, მართსაჯულებაზე. მართსაჯულების, კონკრეტულად მართსაჯულების ხელმისაწვდომობაზე, მაგრამ არა მხოლოდ. როცა ამ საკითხზე არის ლაპარაკი, ძირითადად აქცენტი კეთდება უმთავრესზე, რაც არის მართსაჯულებისთვის უმთავრესზე, ეს არის მისი დამოუკიდებლობა. და არის არაერთი კიდევ სხვა კომპონენტი, რომელიც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ეს მართსაჯულება არსებობდეს ადამიანებისთვის, მოქალაქე თუ არამოქალაქე პირებისთვის, მისაწვდომი იყოს ყველასთვის თანასწორად. და ამ მხრივ ჰქონდეს მას ეფექტი ის, რომ საერთაშორისო დონორები, პარტნიორები, საქართველოს პარტნიორი ქვეყნები, ორგანიზაციები ძალიან დიდ რესურსს ხარჯავენ და დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ შესაბამისად ამ სფეროს რეფორმას, მიუხედავად იმისა, თუ რაიმედ გაცრუება შეიძლება ჰქონდეთ მათ სხვადასხვა ეტაპზე და გამოხატავენ კიდეც ამას, განაგრძობენ კვლავაც ამ მცდელობას გეტყვით. და მართსაჯულების რეფორმის საჭიროება ბევრ ისეთ ნიუანსს მოიცავს, რომელზეც შესაძლებელია პოლიტიკოსები ხშირად არ ლაპარაკობდნენ, არ ჰქონდეთ ამისი დრო, ან არ იყოს ხოლმე კონკრეტულ ვითარებაში აქტუალური მათთვის, მაგრამ რთული საკითხი და რთული პროცესია ის, რაც შეიძლება მეორე პლანზე და საერთოდაც არავინ არ შეხებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. გამოაჩინა ძალიან სერიოზულმა კვლევამ, სერიოზულმა გულისხმობ იმ მხრივ, რომ არის ძალიან მომცველი, არამხოლოდ მისი მოცულობით 240 გვერდამდე არის ეს კვლევა, რომელიც სოციალური სამართლიანობის ცენტრმა განახორციელა, არამედ ის მრავალმხრიობა ამ კვლევის, რომელიც სახეზე გვაქვს და თუ გექნებათ შესაძლებლობა და დრო ან ინტერესი შეგიძლიათ გაეცნოთ საიტზე ამ ორგანიზაციის, რომელიც სწორედ დასავლელი პარტნიორების მიერ არის დაფინანსებული. და მე ახლა წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენლებს, ანა პაპუაშვილსა და მარიამ გობრონიძეს. მოგესალმებით, ქალბატონებო. მოგესალმებით. თემა, რომელზეც ახლა ვლაპარაკობთ, როგორც წესი ნაკლებად რეიტინგულია, თუ როგორ დავარქვა მედიისთვის სამსჯელოდ, მაგრამ რადიო თავისუფლება ყოველთვის, რომ ვიტყვიან ჯიუტად, ცდილობს, რომ არ დაანებოს თავი ამ პროცესს, მსჯელობის ამ თემებზე, არც ერთ კონტექსტში და განსაკუთრებით ახლა. არ ვიცი, ასე დაემთხვა, რომ არჩევნების წინ დაასრულეთ ეს კვლევა, რომელიც არ ვიცი რა შრომას მოიცავდა, წარმოდგენას მიჭირს, მე მით უმეტეს დილეტანტს. ასე დაემთხვა თუ დაამთხვიეთ, რომ არჩევნების წინ აიღეთ და დადეთ დოკუმენტი, რომელიც პოლიტიკოსი რომ ვიყო, ჩემთვის იქნებოდა მნიშვნელოვანი სახელმძღვანელო დოკუმენტი იმისთვის, რომ სწორად განმესაზღვრა და მეფიქრა პრიორიტეტებზე მართსაჯულების რეფორმის, რაზეც ყველა ლაპარაკობს, ვიცით, განსაკუთრებით ამ ყველა პროცესის ფონზე. აღარ შევუდგები ახლა ჩამოთვლას ფარული ჩანაწერების ჩათვლით, რაც გვაქვს ახლა სახეზე. მოკლედ, დავიწყებ ახსნას პროცესის და პირველ რიგში თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ხშირად ამ თემებით დაინტერესება და განსაკუთრებით არაინსტიტუციური საკითხებით. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ სასამართლო ხშირად რჩება ინტერესის მიღმა მწვავე პოლიტიკურ პროცესებში, განსაკუთრებით წინა საარჩევნო პროცესში, და ხშირად პოლიტიკოსებს მხოლოდ მაშინ ახსენდებათ ეს პრობლემა, როდესაც თქვათ რაიმე
კონკრეტული გახმაურებული საქმე ხდება ან ესე შემდეგ და განსაკუთრებით კიდევ უფრო რთულია სიტუაცია შინაარსობრივ საკითხებზე, რომელიც გამოდის ინსტიტუციური საკითხებიდან, რომელიც არ ეხება დამოუკიდებლობას, არ ეხება ძალაუფლებიანი ჯგუფის არსებობას სისტემაში და ჩვენი ორგანიზაციისთვისაც ზუსტად ეს იყო მიზანი, რომ დიდი ხნის განმავლობაში ჩვენ თვითონაც ვიყავით ორიენტირებული ინსტიტუციურ გაძლიერებაზე. თუმცა არ შეიძლება მოცემული სიტუაცია ძალიან დიდი ხანია, რაც სამართლოში გვაქვს და აქედან გამომდინარე მხოლოდ ამაზე ფოკუსირება თუ მითუმეტეს ამ ხნის განმავლობაში ჯერჯერობით ამ ხრივ წინსვლა კი არა, შეიძლება ვთქვათ, რომ უკუსვლა გვაქვს სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობის მიმართულებით რაღაც ნაწილებში და ამაზე არ შევჩერდები ბევრს, არ შეიძლება დავტოვოთ ადამიანები იმ საკითხების მოწესრიგების გარეშე, რომელიც ამ პირობებშიც კი შეიძლება დაეხმაროთ მათ მართლმსაჯულებაზე წვდომისთვის. და ასევე მეორე მხრივ თუ შევხედავთ დღესვე რომ წარმოვიდგინოთ, არ ვიცი, იდეალური შემთხვევა თუ რაღაცა ფოკუს მოკუს, დღესვე რომ წარმოვიდგინოთ რაღაც ჯადოსნური მოხდეს უცებ და სრულად იყოს უზრუნველყოფილი ის რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი და ყველა მოსამართლე კარგად აცნობიერებდეს თავისი დამოუკიდებლობის და ამ ინსტიტუტის ამ შტოს დამოუკიდებლობის მნიშვნელობას და სიცოცხლის ფასადაც ართმოვდეს ამას, ამ პირობებშიც კი რაც არის აუცილებელი პირობა იმისთვის რომ რეალური მართლმსაჯულება შედგეს, ასეც რომ იყოს ის პრობლემები, რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, მაინც მოსაგვარებელი რჩება და ეს არ უზრუნველყოფს იმას, რომ მართლმსაჯულება ხელმისაწვდომი იქნება ყველასთვის. ხვალ დღეს რომ აღმოჩნდეს რომ ყველა დამოუკიდებელია. კი ბატონო, და ზუსტად ამ მიმართულებით ვფიქრობდით და მართალი გითხრათ, იმედი გქონდა უფრო მეტი თანამშრომლობის თუნდაც იუსტიციის საბჭოს მხრიდან, იმიტომ რომ ეს არის საკითხები, რომელზეც ჩვენც კი, როდესაც ინსტიტუციურ საკითხებზე ძალიან განსხვავებული პოზიციები გვაქვს, მინიმუმ ყველანი უმეტესობა იურისტები ვართ და ამაზე უნდა თანხმდებოდეთ რა. და ამ მიმართულებით მთავარი ის არის, რომ კიდევ ერთხელ 24-ში გქონდა ჩვენ ამ კვლევის პრეზენტაცია და მათგან დასწრების სურვილიც კი არ ყოფილა გამოთქმული. გულისხმობ სასამართლო სისტემის ვთქვათ მენეჯერულ პოზიციებზე მყოფი. არავინ ყოფილი. იყო ქალბატონი ქეთევან მესხიშვილი, რომელიც არის გამორჩეული მოსამართლე და ჩვენ კიდე ერთხელ ჩვენი ორგანიზაციის სახელით გვინდა ხაზი გავუსვათ, რომ როდესაც ჩვენ ვაკრიტიკებთ სისტემას, ჩვენ ამის მიუხედავად გვჯერა, რომ დღეს სისტემაში არიან მოსამართლეები, რომელსაც აქვთ ცოდნაც, მზაობაც და სურვილიც და სწორედ ამ იმედით დავიწყეთ ჩვენ ეს პროექტი. ეხლა რო ვუპასუხო თქვენს კითხვას, რაც შეეხებოდა ვთქვათ წინასაარჩევნო პერიოდზე ეს დაემთხვა თუ როგორ იყო დაგეგმილი. ეს პროცესი გრძელდებოდა დაახლოებით წელიწადზე მეტია, თითქმის წელიწად ნახევარი, როდესაც დავიწყეთ. ეს პროექტი დაფინანსებულია პროლოგის მიერ და პროლოგი რომ განუმარტოთ ჩვენს აუდიტორიას და ეს არის USAID-ის მიერ დაფინანსებული პროექტი, კანონის უზენაესობის მხარდაჭერა საქართველოში და პროლოგი ჩვენი პარტნიორია დიდი ხნის განმავლობაში და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მრავალი ინსტიტუციური თუ შინაარსობრივი საკითხის და პროექტის დაფინანსების მიმართულებით და არამხოლოდ დაფინანსების, არამედ მათი მხარდაჭერა შინაარსობრივ საკითხებშიც არის ფასდაუდებელი ჩვენთვის. და მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ამ ეტაპამდე ჩვენ მოვედით იმით, რომ ჩვენს ორგანიზაციას ჰქონდა ორწლიანი პროექტი ევროკავშირის დაფინანსებით, სადაც ჩვენ ჩავატარეთ რაოდენობრივი კვლევა მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობაზე, სადაც გამოიკვეთა მრავალი ბარიერი და სწორედ ეს დაედო საფუძვლად ახალი პროექტის იდეას. რაოდენობრივი კვლევა ჩატარებული იყო CRS საქართველოს მიერ და სწორედ კავკასიის რესურსების ცენტრი. კავკასიის რესურსების კვლევის რესურსების ცენტრი დიახ და მრავალი პრობლემა გამოიკვეთა და სწორედ ამიტომ პროექტის მიმდინარეობისასაც ჩვენ გავაგზავნეთ მათთან თანამშრომლობა პროექტთან ერთად და ეს კვლევა მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ არ მოიცავს მხოლოდ სამართლებრივ ანალიზს. ანუ კანონმდებლობის და მეორადი წყაროების ანალიზთან ერთად ეს კვლევა მოიცავს თვისებრივი კვლევის შედეგებს. ახლა რომ გამომარტოთ რა არის თვისებრივი კვლევის შედეგები. იქიდან გამომდინარე, რომ რაოდენობრივი კვლევის შედეგები ჩვენ უკვე გვქონდა და იყო საკმაოდ
წარმომადგენლობითი. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვეცადეთ, რომ გვეკვლია უშუალო გამოცდილებები. მოგვესმინა იმ ადამიანების ხმა, რომელსაც ჰქონდათ გამოცდილება სასამართლო სისტემაში მისვლის, უშუალო დამპირების და რა ბარიერებს წააწყდნენ და ჩაგვეტარებინა ამ მიმართულებით ინტერვიუები. ეს ინტერვიუები ჩაატარა კავკასიის კვლევის ცენტრმა და პარალელურად ჩვენ მათი გადამზადებით ასევე ჩავატარეთ ფოკუსჯგუფები იურისტების წრეში. ეს იყო როგორც კერძო ადვოკატები, ასევე იურიდიული დახმარების სამსახურის ადვოკატები და არასამთავრობო ორგანიზაციების ადვოკატები. ასე რომ სასამართლოს მომხმარებლების და ასევე პროფესიის წარმომადგენლების აზრი იქნა შეჯერებული, საერთო პრობლემები იქნა გამოკვეთილი და შემდგომ ეს გამყარებული საკანონმდებლო ანალიზით. და ასევე რისი თქმაც მსურდა არის ის, რომ თვითონ ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ წარმოდგენილი იყო მრავალი რეგიონი განსხვავებული საჭიროებების მქონე და მათ შორის ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონები. კი, მე მგონი მოკლედ. Да, საჭიროებებზეც აუცილებლად გადავიდეთ. მე მინდა კითხოთ, ანუ მარიამა ჩამოთვალა რა იყო ესე ვთქვათ მოცვა ამ კვლევის, ვის ეხებოდა. მე როცა ასეთი დიდი შრომის შედეგს ვიყურებ, ხომ ცოტა მიჭირს აბნეული ვარ, როგორ მოხდა ამის დაგეგმვა და თავმოყრა შემდეგ ამ შედეგებისა. და ასევე მაქვს ხოლმე განცდა, რომ ეს ამხელა ესე ვთქვათ შრომა, რომელიც საჭირო და მნიშვნელოვანია, რამდენად შემდეგ ახდენს ეფექტს იმათზე, ვინც უნდა გადაწყვეტილება მიიღოს, ვინც შესაძლოა პოტენციურად თვლიდეს, რომ თქვათ რაღაცა გადაწყვეტილების მიმღების რაღაც ეტაპზე და დონეზე შეიძლება მოხდეს, მაგალითად თუნდაც ამ არჩევნების შემდეგ, არ ვიცი, ან რომელიმე სხვა კიდევ არჩევნების შემდეგ, ან თვლიდეს, რომ ამ საქმეში რაღაც გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს, მათგან თუ იყო დაინტერესება თქვენ ახსენეთ სასამართლო სისტემა თვითონ. მე მაინტერესებს პოლიტიკოსების მხრიდან თუ იყო ინტერესი და გადავიდა ჩინარს, რომ მაქსიმალურად წარმოვაჩინოთ პრობლემა და სურათი. კი ბატონო მარიამა, კი ბატონო, ესე იგი, ჩვენ მქონდა ძალიან პოზიტიური გამოცდილება იურიდიული დახმარების სამსახურისგან, რომელიც სახელმწიფო ორგანოა და ეს იყო ძალიან კარგი თანამშრომლობის მაგალითი. სხვა შემთხვევაში მე გამომრჩა და მინდოდა მეთქვა, რომ არა მხოლოდ თანამშრომლობა, არამედ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის ეტაპზე ჩვენ ხვდებით პრობლემას, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, ანუ არსობრივი, არ არის დამუშავებული სტატისტიკურად და ამის მოპოვებაც კი ძალიან რთული იყო და კვლევას ეს დათქმები ბევრი აქვს აქედან გამომდინარე. რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიებს, ჩვენი პროექტის ერთ-ერთი მიზანი სწორედ იყო, რომ წინა საარჩევნო პროცესში მოგვესწრო ადვოკატირება ისთვის, რომ საარჩევნო პროგრამებში შეტანილიყო. თუმცა ეს კულტურა ჩვენთან საარჩევნო პროგრამების ცოტა სხვა მიმართულებით მიდის, ამაზე არ დავკონკრეტდები, თუმცა ჩვენ მქონდა კივილია საერთო, კი ბატონო. ჩვენ მქონდა შეხვედრები, ეს ითვალისწინებდა პროექტი ამას და ვისაც სურვილი ჰქონდა, შევხვდით ინდივიდუალურად ყველა პარტიის წარმომადგენელს და გავაცანით კვლევის მიგნებები მანამ სანამ საჯარო პრეზენტაცია იქნებოდა. თუმცა საჯარო პრეზენტაციაზეც და მსგავს შეხვედრებზეც არ ჩამოვთვლით, თუმცა იყო პარტიები, რომელსაც უფრო მეტი ინტერესი გამოხატა და იყო პარტიები, რომელსაც ნაკლები ინტერესი გამოხატა. რაც შეეხება, ალბათ ყველასთვის უფრო საინტერესო იქნება მართულ გუნდთან კომუნიკაცია. ჩვენ მქონდა ეს კომუნიკაცია წერილობითი ფორმით. ზაობა იყო, რომ გაცნობოდნენ კვლევას, თუმცა როგორც ვიხილეთ, ადგილზე მათი წარმომადგენელი არ ყოფილა. ახლა ამისთვის ზუსტად ვიცი, რომ არავინ მოიცლის, მაგრამ მოდით ჩვენს აუდიტორიას მაინც მივაწოდოთ ინფორმაცია, რაც შეეხება კვლევის მიგნებებს. როგორ მუშაობს სისტემა, მანქანა სასამართლო, თუ არ ვიცი რა დავარქვა. კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ. აი, მანქანა ალბათ ყველაზე კარგად წარმოსადგენია, სხვადასხვა დეტალი აქვს და ყველაფერი თუ კარგად არ მუშაობს, რა ხრახებს, ხო? ან ვერ მიდის და ასე შემდეგ. თუ შეიძლება. ერთი რაც უგესმის ხოლმე, აქაც თქვა გადატვირთულობა.
და ამის მიღმა ვეღარ შევდივარ. თუ შეიძლება რომ გითხრათ უკვე შედეგებს. კი ბატონო, ანუ ზუსტად კვლევის კვლევა თვითონ მოცულობასაც ალბათ იწილად ეს განაპირობებს, რომ ძალიან ბევრი ასპექტი იქნა ამ კვლევაში გაანალიზებული იმ ბარიერებსა, რაც მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის მიმართულებით არსებობს. მე მაინც მოკლედ ვახსენებ, რომ ჩვენ ხუთი ძირითადი ბარიერი გვქონდა, ესე ვთქვათ, გამოყოფილი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ბარიერები არის ინტერსექციული თავისი ბუნებით, ანუ ერთმანეთთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებულია, მაინც რაღაცნაირად ვეცადეთ, რომ გამოგვეცალკავებინა, ესე რომ ვთქვათ, და თემატურად დაგვეყო. პირველ რიგში ეს იყო ინსტიტუციური და საკანონმდებლო ბარიერები, რაც არსებობს ამ მიმართულებით და ზუსტად აქ შემოდის ის ცხელი საკითხები, რაც არის იგივე ვთქვათ, სასამართლოს დამოუკიდებლობა, მიუკერძოებლობა, მოსამართლეთა კომპეტენცია, სასამართლოს გადატვირთულობა, კანონმდებლობა რამდენად არის ხარისხიანი, ხელმისაწვდომი, ხო? როგორი არის ასევე მაგალითად იგივე საპროცესო კანონმდებლობა, რა გარანტიებს ითვალისწინებს ხო მოსახლეობისათვის. მაგრამ გარდა ამისა, გაანალიზებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც არის როგორია მოსახლეობის სამართლებრივი ცნობიერება, როგორც საკუთარ ზოგადად საკუთარ უფლებათა და თავისუფლებათა თავისუფლებებთან დაკავშირებით, ასევე როგორია მათი ინფორმირებულობა იმასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მიმართონ საერთოდ სასამართლოს, რა ტიპის ინფორმაცია ჭირდებათ ამასთან დაკავშირებით, და ასევე მნიშვნელოვანია სახელმწიფო რას აკეთებს იმისათვის, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობის დონე გააუმჯობესოს. გარდა ამისა, ძალიან საინტერესო იყო გეოგრაფიული ბარიერების, ინფრასტრუქტურული ბარიერების გაანალიზება, რა გამოწვევები არსებობს ამ მიმართულებით, და ძალიან საინტერესო სოციალური და კულტურული ბარიერები, რაც თუ კი ჩვენ ანუ სიღრმეებს ჩავალ და ჩავხედავთ, ძალიან ესე ვთქვათ, აჯამებს იმ საკითხებს, ანუ ისეთი საკითხები, რომელიც მოსახლეობის, ანუ ჩვეულებრივ ადამიანს აწუხებს, ხო? ეს ძალიან კარგად უკავშირდება შემდგომ უკვე აი ზემოთ ინსტიტუციურ საკითხებს, რაც იქ ძალიან კარგად არის გამოკვეთილი, ის რომ მაგალითად სასამართლოს მოსახლეობის დიდი ნაწილი როცა არენდობა როგორც ინსტიტუციას, ეს რა გავლენას ახდენს საერთოდ მათ მიმართვიანობაზე და ცევაზე. ხო, კი, ანუ ეს არის ის ძირითადი საკითხები, რაც ამ პროცესში იქნა გაანალიზებული. სმენელი გველოდება, შემოვიყვან ეთერში თუ დაგველოდა. დილამშვიდობის, გისმენთ? დილამშვიდობის, ალბათ. გამარჯობა, ბრძანეთ. დიახ, ეს რა თქმა უნდა, ხსოვნა იყოს იმ ყველაზე იულ შარტოვას. გამარჯობით, ვინც დაყვეთეს 27-ში ბოლოს და არ სუდი დღეა სამყაროს და აღარ გამეორებული იყოს. მე ხა ვისმენთ ყურადღებით და აი ესეთი ის მქონდა რა კითხვა და მოსაზრებას ერთად ჩავახსოვს სწრაფად ვიტყვი, რომ ანუ ხალხს თუნდაც ცნობიერებაში ეს შემოვიდა, ეს კარგია, რომ ეს ხალხი ცოტა არ იყოს განათლდა ამ იურიდიულ საკითხებით რაღაც, მაგრამ აი თუნდაც შეგნებულ დონეზე არის გარკვეული ხალხი რაღაც რაოდენობა მოსახლეობის და არც თუ ცოტა, და მარტო ეს მოგახსენებთ, რომ იქნება გვინდა ისევ ის ეგრეთ წოდებული ძველი და თვითონ ზვირმომპალი თქვენო ბრძანებთ, იგივე შევარდნაძის როინდელი პროკურორები, ძველი პროკურორები, იგივე ისინი, იმიტომ რომ ხალხი ფიქრობს, რომ აი ეხლანდელი ასე თქვა სახლის საქმის ცოტა ისეთი სიტყვარი მოყარახჭინება დღევანდელ პირობებში ძალიან ძნელი ხდება დღევანდელებაში, რა ქვია, ნახევრად კორუფციული იქნება, ისე მოყარახჭინება ბეჭვნია. ხო, აი იქნება გვინდა ზუსტად ისეთი პროკურორები, როგორც იყვნენ ანზორ ბაბილაშვილი, ანზორ ბალუაშვილი, ჯამლეთ ბაბილაშვილი და ასე შემდეგ. ხო, სწორად მე მივხვდი, უნდა ხალხს ან კიდე ბიზნესის სისტემა, როგორც იყო ადვოკატ ტეროზინი, რომ ხალხი დაუკავშირდეს ასე ზუსტად. კარგი, მადლობა, მადლობა. აი, ხო, გადავიდეთ რა შინაარს, რა უნდა ამ კვლევებს, თუ არის პასუხი ამაზე, რაც მსმენელმა ზანა. ეს საკითხი ძალიან სულ არ გვინდა, რას ვწვალობთო? აი გვესმინა და ძალიან საინტერესოა ეს ბატონი, რაზედაც საუბრობდა. მე ამას აი ზუსტად სოციოკულტურულ აღქმებს დაუკავშირებდი, რაც ამ მიმართულებით არსებობს, და როგორც ვახსენე, ძალიან მნიშვნელოვანია აქ ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი არენდობა სასამართლოს ინფორმით, რა ფორმითაც ის დღეს არსებობს. შესაბამისად ძალიან ხშირია შემთხვევები ადამიანებს, რომ შევეკითხოთ, ისინი გვეუბნებიან, რომ ჩვენ არ გვინდა სასამართლოსთვის მიმართვა და ჩვენ გვირჩევნია იგივე
კონფლიქტების მოგვარების სხვა გზები ავირჩიოთ. ესა და ამისთვის იყენებენ იგივე მაგალითად ეს ტრადიცია უნდა ვთქვათ რომ უფრო ჯერ კიდევ შემორჩენილი არის რეგიონებში ვიდრე მსხვილ ქალაქებში, მაგრამ ეს მაინც არსებობს და რას გულისხმობ. ანუ ისინი მიმართავენ იგივე ვთქვათ სოფლის თავკაცი, პატივსაცემი ადამიანი რომელიც არსებობს მათ გარშემო ავტორიტეტი ესე რომ ვთქვათ ხო? მიმართავენ იგივე სასულიერო პირებსაც და ისინი თვლიან რომ ანუ მათ შორის იმ შემთხვევაშიც კი როდესაც სახეზე შეიძლება იყოს დანაშაული, ესეთ შემთხვევაშიც კი ადამიანებს ურჩევნიათ რომ ეს კონფლიქტი ესე რომ ვთქვათ მოაგვარონ ერთმანეთში ვიღაც მესამე ავტორიტეტული პირის ჩარევით ვიდრე მიმართონ სასამართლოს და ეს ფიქრობ რომ ძალიან საგანგაშო სიგნალია იმისთვის რომ მოსახლეობა რამდენად არ ენდობა ამ ინსტიტუციას. რა მასშტაბის არის? აი ეს ასეთი პოზიცია, აი რა ნაწილს მოიცავს მოსახლეობის? მოსახლეობის გამოკითხვის შედეგად მნიშვნელოვან ნაწილს მოიცავს და ეს განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ იგივე ეს არის ეთნიკური უმცირესობის დასახლებული ჯგუფები, ეს არის სექსუალური უმცირესობები და ასევე ქალები განსაკუთრებით ძალადობის, ან ოჯახური ძალადობის მსხვერპლი ქალები და მათში არამხოლოდ სასამართლოს, ასევე სამართალდამცავი ორგანოების მიმართ ნდობის მაჩვენებელი არის უკიდურესად დაბალი. მათ აქვთ შიშები იმის თაობაზე რომ იგივე მათი ანონიმურობა არ იქნება დაცული, მათ მიმართ არასენსიტიური დამოკიდებულება ექნება პოლიციას და სასამართლოს, დისკრიმინაციული მოპყრობის მსხვერპლი შეიძლება გახდნენ, ან საერთოდ მართლმსაჯულება მათთვის ვერ მოიტანოს სამართალი და სამართლიანობა და სამართლიანი შედეგები. შესაბამისად, ანუ აი ამ სმენელის ესე ვთქვათ აღნიშნა საერთოდ არ არის ესე ვთქვათ გასაკვირი და ამას საფუძვლის მოკლებული ნამდვილად არ არის. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ და ჩვენ ვლაპარაკობთ მართსაჯულების ხელმისაწვდომობაზე საქართველოში, ასე თუ გავაერთიანებთ და ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს ეს, ძალიან დიდი შრომა გაწიეს ქართველმა მკვლევრებმა, თანაავტორები ამ ანგარიშის არიან ჩვენი სტუმრები, სოციალური სამართლიანობის ცენტრის წარმომადგენლები მარიამ გობრუნიძე და ანა პაპუაშვილი და მათთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. 2988-327-ზე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და თუ გაქვთ რაიმე შეკითხვა ან მოსაზრება სასამართლოს ხელმისაწვდომობაზე, მართსაჯულების ხელმისაწვდომობაზე ან თქვენს ხედვაზე, როგორ ისურვებდით ამ შტოს ხელის ძალაუფლებისა, როგორც ამბობენ, როგორც უწოდებენ ხოლმე, რა გამოცდილება ქონიათ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ. 2988-327-ზე ტელეფონი ზარი გვაქვს ეთერში კიდევ ერთი. დილამშვიდობის ბძანეთ. დილამშვიდობის და მოგესალმებით. ყველა საინტერესო თემაა, კი ბატონო. როგორც ვიგით მოქალაქეც შეიძლება დილეტანტური კითხვა მქონდეს, მაგრამ მაინც უნდა დავსვა ყველა კვლევას ძალიან დიდი პატივისცემა და განსაკუთრებით ამ ბოლო კვლევას და მართლაც ძალიან დიდი შრომა გაწეული. მაგრამ ესეთი კვლევები და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კვლევები 30 წლის განმავლობაში იყო მოსმენილი, ნანახი, წაკითხული, შედეგი, მთავარი არის შედეგი. ვფიქრობ, რომ ყველა მთავრობა, რომელიც იცვლება, ყველა პოლიტიკოსი, რომელიც ამასთან შეხებაში არის, შემდეგ არღვევს, ან მთავარი რაც კვლევაში არ ვიცი აქვს თუ არა გათვალისწინებული, იმუნიტეტი, რომელიც იცავს ყველა დამნაშავეს, რომელიც მთავრობის გზით რაღაცნაირი ფორმით ამ პარლამენტში მოხვდა, ამ ფრაქცია შექმნა, მნიშვნელობა არ აქვს რა იურიდიული სტატუსი მიიღო. იმუნიტეტი არის მთავარი პრობლემა. ამაზეც უნდა იყოს აქცენტი გაკეთებული კვლევაში, რომ ვინც დანაშაულს ჩაიდეს მთავრობაში, მოვა იმათ იმუნიტეტი აღარ იცავდეს და აღარ შეეძლოთ პარტიიდან პარტიაში გადასვლა და მსგავსი საქციელებით შემდგომ თავის დანაშაულის გადაფარვა და შემდგომ ხანდაზმულობის ვადით კიდევ იმუნიტეტის შექმნა. დიდი მადლობა ზარისთვის. შესანიშნავი შეკითხვა იყო და საკითხის დასმა. კი ბატონო, ვეცდები რომ მოკლედ გავცა პასუხი ამ კითხვას. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ძალიან სწორი შენიშვნა, რომ ხშირად ვხედავთ ერთი ხელისუფლებიდან მეორე ხელისუფლების პერიოდში იგივე მოსამართლეებს და ეს ჩვენ ხშირად გვითქვამს და ეს ბუნებრივი პროცესიც არის. და ეს ეხება კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის ინსტიტუციური საკითხები, რომლებიც ამ კვლევაში ესე დეტალურად ჩვენ არ გვაქვს განხილული, თუმცა გვაქვს სხვა კვლევები ჩვენს ორგანიზაციას, ასევე კოალიციას მართლაც ჯულებისათვის, დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისათვის და ჩვენ აქტიურად ვფიქრობთ გზებზე, თუნდაც შეიცვალოს ხელისუფლება, როგორ შეიძლება გადახალისდეს სასამართლო სისტემა, როგორ შეიძლება მივიღოთ დამოუკიდებელი მოსამართლე და ჩვენ გვჯერა, რომ მხოლოდ ხელისუფლების ცვლილება, რა თქმა უნდა, ამისთვის საკმარისი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ უკვე ვიხილეთ ხელისუფლება, რომელიც მოვიდა კი ამ თეზით. და
დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელსა და მსმენელს. მაყურებელი წერს ძალიან ესე ვთქვათ მიზანმიმართული და შინაარსიანი შეკითხვებისთვის. მაყურებელი წერს და გადავიდეთ, გვიბიძგებს რომ მეტყვიან ამეთ კიდევ უფრო რომ კონკრეტულ შედეგებზე და რეკომენდაციებზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჭრილში თუა განხილული კვლევაა, გვეკითხება. ბატონი ყობა, დიდი მადლობა ამისთვის და გავაგრძელოთ სწორედ ამ კითხვაზე პასუხით და გადავიდეთ სხვა ჯგუფებზეც, რომლებისთვისაც ყველაზე მიუწვდომელი ან რომლებისთვისაც მოდი ასე ვიტყვი, ყველაზე მეტი ბარიერი იქმნება ხოლმე. კი ბატონო, კი რა თქმა უნდა, ან როდესაც ჩვენ ამ ბარიერებზე ვსაუბრობთ, იქ როგორც ან მოსახლეობის ფართო ნაწილი იქნა მოცული და მათ შორის იგივე ეთნიკური უმცირესობით დასახლებული რეგიონები, ხო, ჩვენ ასევე ყურადღება მივაქციეთ შეზღუდული რა ბარიერები ექმნებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს მართლმსაჯულებისათვის ხელმისაწვდომობის პროცესში. რომ წავიდეთ ესე ვთქვათ, დავიწყოთ მაგალითად იგივე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი სამართლებრივი ცნობიერება, ხო, ანუ რა საკეთებს სახელმწიფო მაგალითად კანონმდებლობაზე ხელმისაწვდომობის კუთხით, ანუ ამ ადამიანებს რამდენად აქვთ შესაძლებლობა რომ გაეცნონ თუნდაც იმას მათთვის საინტერესო კონკრეტულ ურთიერთობას ამართალი როგორ აწესრიგებს, ხო? აქ უკვე ჩვენ ვაწყდებით ბარიერებს რამე მართულები, ჩვენ ვიცით რომ იგივე კანონმდებლობა ქვეყნდება საქართველოს საკანონმდებლო მაცნეში, ეს არის ვებგვერდი და ჩავხედეთ როგორია ადაპტირებულობა მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, რამდენად არის ხელმისაწვდომი ეს ვებგვერდი. მართალია იქ არის იგივე კონკრეტული ისინი, ხო, ანუ მოწყობა იგივე სენსორული შეზღუდების მქონე პირებისათვის, თუმცა რამდენად ეფექტურად მუშაობს ეს ასეთი ადაპტირებულობა ვებგვერდისა, ეს კიდევ არის თალკი საკითხი, რამდენად ხელმისაწვდომია. იგივე მაგალითად ანალოგი სახით შემიძლია გითხრათ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელთათვის, სულ თითზე ჩამოსათვლილი საკანონმდებლო აქტები არის ნათარგმნი მათენებზე. ანუ როგორ უნდა შეძლოს ადამიანმა წაიკითხოს ის, რასაც კანონი მას ავალდებულებს თუ უფლებას აძლევს, თუ კი მისთვის გასაგებენაზე ეს მოცემული არ არის, ხო? შეზღუდული შესაძლებლობის პირებთან დაკავშირებით ვსაუბრობთ ინფრასტრუქტურულ და გეოგრაფიულ ბარიერებზე. აქაც პრობლემას ვაწყდებით. მათ შორის სასამართლო შენობების კი გარდა გამონაკლისის შემთხვევების ადაპტირებული არ არის ესეთი საჭიროების მქონე პირებისათვის. ხო? შეგვიძლია პროცენტულობა ვთქვათ ადაპტირებულობის თუ არის ეს მონაცემი? კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ სასამართლოების ან პრობლემა ადაპტირებულობის კუთხით უნდა განვასხვაოთ შიშუმო პირები და ჩემთვის ეს ძალიან საინტერესო მიგნება იყო. ხშირად ჩვენ ვლაპარაკობთ მობილობის შეზღუდვის მქონე შიშუმო პირებზე და გვავიწყდება სენსორული შეზღუდვის მქონე პირები. ანუ შეგვიძლია ერთი ვთქვათ, რომ სენსორული შეზღუდვის მქონე პირებისათვის, ანუ მხედველობა დაქვეითებული, სმენა დაქვეითებული პირებისათვის ფაქტობრივად არ არის ადაპტირებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის რასაკეთებს აბა ასეთი ადამიანი? იცით რა არის? ოჯახის წევრის დახმარება, ადვოკატის დახმარება. ოჯახის წევრი და, ხო, ოჯახის წევრი და ადვოკატი, ეს მე თვითონ თუ ვიზრუნებ ამაზე. კი ბატონო. და სახელმწიფო რა? სახელმწიფო არაფერს არ თავაზობს, ზუსტად ეს არის. თუ ჩვენ მობილობის შეზღუდვის მქონე პირებზე ხშირად ვსაუბრობთ და მე შემიძლია გითხრათ, რომ უმეტესი ნაწილი დაწყებული ადაპტაციის პროცესი მობილობის შეზღუდვისთვის. ჩვენ უბრალოდ როცა ვამბობთ, რომ არ არის ადაპტირებული, ვგულისხმობთ ხარისხს. იმიტომ რომ იქ, როდესაც პანდუსი არის დაგებული, დახრის ხარისხი რამდენად სწორია. რა თქმა უნდა, ეს არის ყო ჩვენი უშუალოდ კვლევის შედეგი, მაგრამ მეორე წყაროებზე დაყრდნობით, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის კვლევებით და სახალხო დამცველის ანგარიშებით, ჩვენ ხედავთ, რომ ხარისხში, როდესაც შევდივართ ადაპტირების, იქ არის პრობლემა, თორემ თეორიულად მობილობის შეზღუდვის მქონე პირებისათვის რაღაცა კეთდება. ანუ ნაბიჯები იდგმება. ანუ მე რომ ხვალ აღმოჩნდე, ყოველას რაღაც შეზღუდვა შეიძლება შეგვექმნას. კი ბატონო. აი სენსორული შეზღუდვებიო, რომ ახსენეთ ასეთ პირად, არ მყავს არავინ, ან არ მინდა არავის შეწუხება ესე რა, რომ ჩემი ახლობელი რახან ხარ წამოდი, რომ მივიდე სასამართლოში, მე არავინ არ გამიწევს, ასე ვთქვათ, თანხლებას. ეს არ არის, არა ვარ უზრუნველყოფილი, არ არ ხართ უზრუნველყოფილი, არ არის ინსტიტუციურად გარანტირებული და არის კონკრეტული სასამართლო შეიძლება ქონდეს თქვათ დადებითი პრაქტიკა, თუმცა ინსტიტუციური გარანტია ამის არანაირი არ არსებობს და ჩვენ ვერ ვხედავთ სახელმწიფოს ერთიან პოლიტიკას და გადადგმულ ნაბიჯებს. თუმცა შესაძლებელია, რომ იყოს პოზიტიური გამონაკლისები და ჩვენ ვერ ვიტყვით ამას, რომ ყველა ასეთ პირს მოусმინოთ და ნამდვილად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები, ეს იყო თვისებრივი კვლევა. ამ თვისებრივ კვლევას ზოგადად არ აქვს რაოდენობრივი პროცენტებში გადატანის საშუალება. თუმცა
ვისაც შევხვდით, ეს უმრავლესობაში დაფიქსირდა. მაგრამ ხო, შეიძლება პრაქტიკა განსხვავებული იყოს, მაგრამ ეს არ არის უზრუნველყოფილი კანონმდებლობა. არ არის უზრუნველყოფილი. ხო, მე თუ შეიძლება ეს ძალიან უთანასწორო იმაში მაყენებს, რომ დამჭირდეს თქვათ დავა რაღაცაზე. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ძალიან უთანასწორო მდგომარეობაში მაყენებს. რა თქმა უნდა, თანასწორობის პრინციპი გამყარებულია კანონმდებლობაში და ითვალისწინებს, ჩვენ გულისხმობთ, რომ ანუ არ არის თქვათ ადაპტირების ვალდებულება გაწერილი. ჩვენ ვიცით, რომ თქვათ სამოქმედო გეგმა ევროკავშირის ფარგლებში, ევროკავშირთან ასოცირების ფარგლებში სასამართლომაც მიიღო სტრატეგია სამოქმედო გეგმა. ეს არის ფაქტობრივად მკვდარი დოკუმენტი, მინდა გითხრათ ყველა მიმართულებით და ამ დოკუმენტში არის საუბარი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, მათ შორის სენსორული შეზღუდვის ნახსენებია, თუმცა არც ეფექტიანი ქმედებები არ არის გაწერილი და შემდგომ შესრულებული რაც გაწერილია ისიც კი არ არის და ამიტომ იყო ასევე თარჯიმნების საკითხი ნახსენები. კი ბატონო. ახლა რომ გადავიდეთ სხვა ჯგუფებზეც, იმიტომ რომ დროის ეს გამოგველება რომ შეიძლება ვერ მოგიცვათ ყველაფერს მინდა შევეხოთ ცოტა. თარჯიმნების მიმართულებითაც გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები. ერთი იმის არ ვიცი სახელმწიფო ენა და აღმოჩნდი სისტემის წინაშე. კი, არ ვიცი სახელმწიფო ენა და აღმოჩნდით სასამართლოსთვის მიმართვის საჭიროების წინაშე. ჩვენ გვაქვს როგორც რაოდენობრივი პრობლემა და რას გულისხმობ, ანუ იმ ენებზე თარჯიმნები რა ენებზეც ჩვენ გვყავს და საქართველოსში არის ესე ვთქვათ მოძიებადი, მათი რაოდენობა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მოახერხონ ესე ვთქვათ ყველა ადამიანის საჭიროების დაკმაყოფილება. გარდა ამისა, არის გარკვეული ენები, რომელ ენებსაც თარჯიმანი საერთოდ არ იძებნება ესე ვთქვათ ქვეყანაში და ამ ხრივ ძალიან სახელმწიფოს მიდგომა ძალიან საინტერესოდ გამოიკვეთა იგივე აზერბაიჯანულ ენოვან მოსახლეობასთან დაკავშირებით, როდესაც ძალიან ხშირად ხდება, რომ პროცესში სახელმწიფოს და სასამართლოს შემოყავს თურქული ენის მცოდნე თარჯიმანი. ანუ სვენია კი და ამაზე ამბობენ ადამიანები რომ მართალი ეს მონათესავე ენები არის, მაგრამ ეს არ არის ერთი და იგივე, ხო? და განსაკუთრებით, როდესაც სამართლებრივი ტერმინოლოგია ახება საქმე, აქ საერთოდ სხვა რამესთან შეიძლება გქონდეს პრობლემა. ასევე გვაქვს ხარისხობრივი თვალსაზრისითაც პრობლემა და რას გულისხმობ, ანუ როგორ ითარგმნება თვითონ პროცესი. ჩვენ ვიცით რომ აი სამართლებრივი ტერმინოლოგია და პროცესის ჩართულობა გარკვეულ სპეციფიურ ცოდნას მოითხოვს, ხო? და ესეც არ ანუ ეს პრობლემაც არსებობს, რომ ან არასაკმარისად ან გასაგებად, ან ხარისხობრივად არ თარგმნიან ისინი და ადამიანები წუხელს გამოთქვევენ ამასთან დაკავშირებით, რომ აი ჩვენ სათანადოდ ვერ ვგებულობ პროცესზე რა ხდება, ან შესაძლებელია მოსამართლე საუბრობდეს 15 წუთ და თარჯიმანი თარგმნის მხოლოდ ამას ორი წინა დადებით. შესაბამისად, როგორ უნდა ვისაუბროთ ადამიანის სრულად ჩართულობაზე სასამართლო პროცესში, როდესაც ამ დონის პრობლემა გვაქვს, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე კითხვა, რა თქმა უნდა, ტრადიციული სახელმწიფო რას აკეთებს ამ მიმართულებით. სახელმწიფო ძალიან ანუ არ გამოყოფს ესე ვთქვათ შესაბამის რესურსებს იმისთვის, რომ ეს ინსტიტუტი იქნას გაძლიერებული. არ გვაქვს არანაირი სერტიფიცირების და გადამზადების პროგრამა, რითაც სახელმწიფო გააკონტროლებს, როგორი ხარისხობრივი მოთხოვნები უნდა ქონდეს თარჯიმნებს ამ პროცესში. შესაბამისად, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც უცხოენოვან მოსახლეობას ექმნება მართლმსაჯულების ხმებს. ამ ესე ვთქვათ საკითხებს შორის რაც უნახე და რასაც მოიცავს კოლევა, არის ვადები სამართალ წარმოების, რაც ყველაზე შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე ნაცნობი იყო ჩემთვის და ალბათ ბევრისთვისაც და სულ გესმის რომ სისტემა გადატვირთულია, რომ ბევრი საქმე ეწერება თვითონ მოსამართლეს, ხანდახან ამითაც ამართლებენ ხოლმე პოლიტიკოსები გარკვეული პროცესების დაჩქარებას, როცა მოსამართლეების დანიშნვა უვადო დანიშნვაზე განსაკუთრებით, როცა არის ლაპარაკი და ასე შემდეგ, რომ ეს ჩვენ აი ახლავე უნდა მოვასწროთ და გავაკეთოთ. იქ ბევრი სხვა საკითხია, მე ახლა იმას არ ვეხებით, მაგრამ თქვენ გაქვთ რაღაც მექანიზმივით შემოთავაზებული, თუ შეიძლება რომ ბრძანოთ? კი ბატონო, იმისთვის რომ ეს ვადები უფრო ეს დაცული იყოს და ადამიანური აზრი ქონდეს, ასე ვთქვათ, მიმართოს. კი ბატონო, ბოდიში კითხვა არ დაგვაიწყეს, მსმენელი გოლოდება, ბოდიში ვუხდი მასაც და თქვენს. კი ბატონო, და ცოტა ავაბნია სიტუაცია. დილამშვიდობის გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. დღეს არის რუსეთ საქართველოს ომის ერთ-ერთი დღე. ჩვენ ჩავაბარეთ ედუარდ შევარდნაძის მეთაურობით აფხაზეთი რუსეთს. აი ამაზე უნდა გესაუბრებ ჩვენ დღეს და არა იმაზე, რომ სასამართლო რა სიტუაციაშია და რა მდგომარეობაშია. უკანონო ხელისუფლება შევარდნაძე და მოკლებულია და ამიტომ არსად არ იქნება სისტემა კანონიერი.
მადლობა ამ ზარისთვის და თარიღი არ დამვიწყებია გაწმონებთ და უერთდებით თქვენს პათოს ცხადია. მე მგონია რომ ის რაც დღეს ვაპარაკობთ სხვა საკითხები მინდა რომ რაღაცნაირი სხვა ეს კონდეს მხოლოდ ლაპარაკისთვის არ იყოს ჩვენი ეთერები, ვიფიქრე მე მაგაზე. Da chavtvali rom is razdes dges laparakop zalyan mishnalovani sakitghia soret sakhamtsipobriobistvis da tundats imistvis ristvisats ibrzodnen rasats cheezirnen adamianebi aramkholod im dges vints iqo mskhverpli da namdulad ketsvikhrimat tsinashe aramed sva bevr situatsiashi am kveqanashi da mgonia rom chveni sakme aris ხელშეწყობა ქვეყნის ინსულის ქვეყნის დემოკრატიზაციის და ეს არ უნდა იყოს ცარიელი სიტყვები მხოლოდ ვიფიქრე მაგაზე მადლობა რომ დამირეკეთ და წინამსმენელმაც ახსენა და ნამდვილად არ დამვიწყებია რა შეიძლება ეს თარიღი დაავიწყდეს მადლობა ამ ზარისთვის ვიფიქრე როგორ ვერ მივხვდი რა შეიძლება და გვეთქვა ახალი ამ კუთხით და მადლობა რომ დრო ესე ვთქვათ ასე რა გარკვეული დრო დავხარჯეთ, დავუთმეთ გახსენებას ამ თარიღის. დიდი მადლობა ზარებისთვის. და გავაგრძელოთ ჩემი შეკითხვა რაც იყო იმით. კი ბატონო, პირველ რიგში გვინდა ვთქვათ, რომ სასამართლოს ვადების გაჭიანურება რომ პრობლემაა, ამაზე თქვენც დაგვეთანხმებით და აღნიშნეთ უკვე და ამაზე არ ჩავალ, თუმცა ყველა მიმართულებით ეს იქნება სისხლის სამოქალაქო სამართლის თუ ადმინისტრაციული სამართლის ეს პრობლემაა, რა თქმა უნდა, სისხლის სამართალში არის უფრო მკაცრი ვადები და შესაბამისად ცდილობენ რომ ამ ვადებში ჩაეტიონ მეტად და განსაკუთრებით პრობლემურია სამოქალაქო სამართლის მიმართულებით და ეს რა თქმა უნდა ბევრი მიმართულებით არის პრობლემა. არა მხოლოდ რიგითი ადამიანებისთვის, ასევე კომერციული დავებისთვის ხშირად არ არის მომგებიანი. იცის მხარემ რომ სანამ სასამართლო ამას გადაწყვეტს, ის ინტერესი რაც ქონდა, მას უკვე დარღვეული ექნება და ეს არის პირდაპირ კონვენციის მე-6 მუხლის დარღვევა, სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა. რაც ქონდა შემოთავაზება, პირველი არის უმარტივესი პრობლემა, რაც არის რომ ამ კვლევის შედეგად, რომელიც თქვენ ახსენეთ, თუმცა ეს იყოს პროლოგის მიერ ჩატარებული კვლევა ექსპერტის მონაწილეობით და თვითონ იუსტიციის უმაღლესი საბჭო იყო ჩართული, მათი მოსაზრებები იქნა მოსმენილი და დადგინდა, რომ სისტემაში საჭირო არის 415 მოსამართლე. აქედან ძალიან 100-მდე ვაკანსია არის შეუსებელი, დღესაც კი. და ერთი არის ძალიან საინტერესო ფაქტი, რომ თვითონ სისტემა ამბობს, რომ ჩვენ ვართ გადატვირთული და შესაბამისად გვაქვს ვადების გაჭიანურება და ვერ ვნიშნავთ მოსამართლეს. ეს 100-მდე ვაკანსია ძირითადად რომელ მას მოიცავს? პირველ ინსტანციას ძირითადად. და ამ კვლევის შედეგად ზუსტად იყო შემოთავაზებული გეგმა, როგორ შეიძლება გადანაწილდეს არსებული პოზიციებიც, უკვე არსებული შევსებული პოზიციებიც უკეთ. მაგალითად გამოიკვეთა ის, რომ სააპელაციო სასამართლოში თბილისში შეიძლება მატებაც კი იყოს და არ იყოს ამდენი მოსამართლე საჭირო, მაშინ როდესაც ქუთაისში ტრაგიკული სიტუაცია, ესე რომ ვთქვათ, მოსამართლეების სიმცირის მიმართულებით და არსებული რესურსიც, ეფექტიანი მენეჯმენტი, რაც გვაქვს იმ რესურსისაც, ბევრად უკეთ შეიძლება. მეორე ის, რომ საბჭო შეუულია, რომ დანიშნოს ახალი წევრები, ახალი მოსამართლეები და ეს მისი სურვილია ერთი მხრივ, მისი ძალაუფლების ქვეშ არის და რატომ არ კეთდება, რა შეიძლება დავუშვათ ეს. ეს არის რაღაც დონეზე ახალი სისხლის შედინების ერთიანად ამდენი კადრის, ახალი კადრის შესulis შიში. ეს რა თქმა უნდა დაშვება და ამის მკიცება ძალიან რთული იქნება. ეს მეკითხა ხო, რას ვაფუძნებთ? არა, ეს არის დაშვება, იქიდან გამომდინარე, რაც კონკურსებს უყურებ და ასევე მათი კუთხითაც რომ შევხედოთ, მეორე მიმართულება, თუმცა აქაც მათი ეს რაღაც გავლენიანი ჯგუფის პრობლემა შეიძლება დავინახოთ. დღეს მდგომარეობით, როგორც ვიცი, 40 ვაკანსიაზეა გამოცხადებული კონკურსი და 18 პირს აქვს შეტანილი. ან კონკურსის რაოდენობაც კი არის, იქნება არა თუ კონკურსზე საუბარი ზედმეტია, ეს პარასკევის მონაცემებით იყო და შესაბამისად ჩვეულებრივ არა დაკავშირებულ, არა გავლენიან იურისტებს, რომელსაც აქვთ ცოდნა და რესურსი და შეიძლება სურვილიც, რომ სასამართლო სისტემაში იმსახურონ ღირსეულად, ხშირად შეიძლება უარს ამბობენ ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ არ აქვთ იმედი და არ აქვთ სურვილი ამ პირობებში ამ კონკურსების გავლის
რადგან ფასადურად ეჩვენებათ. დანარჩენი უკვე არ ჩავალ ამ დეტალებს, შეიძლება მაყურებლისთვის არ იყოს და მსმენელისთვის საინტერესო, თუმცა გვაქვს საქმეთა შეწონვის სისტემა. არ შეიძლება მოსამართლეს ორივეს, ორ მოსამართლეს მაგალითად ეწეროს 100 საქმე და ეს ითვლებოდეს თანაბარ განაწილებად. მნიშვნელობა აქვს საქმის წონას, მნიშვნელობა სირთულეს. შესაძლოა ერთი საქმე უდრიდეს 10 საქმეს და ამ სისტემის გამართვა არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და სწორედ ამ შეთავაზებებს ვაკეთებთ, როგორ შეიძლება ვიწრო სპეციალიზაციები გადანაწილდეს და მსგავსი საქმეთა განაწილების სისტემის დახვეწით, როგორ შეიძლება მივიდეთ იქამდე, რომ არსებული რესურსებით მაინც უფრო ეფექტიანად გამოვიყენოთ. ზარია, კიდე დილომშვიდობის გისმენთ. გამარჯობა, ალბათ. გამარჯობა, ბრძანეთ. ისტორიების ინსტიტუტის პირველიში მეწულოსავ საქართველოს ჯვართამაღლების სასწავლებელს სოფია მნიშვნელობის და მერტალ ჯურის დალამოგდეს. აი ამ პრობლემასთან მიმართებაში რაზეც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ არ შეიძლება ქალბატონის სიმრები რომ სახელმწიფო აღიერებს ქრისტიანულ ძირებულებს და უსამართლო სასამართლოებს. ეს შეიძლება მართლა ჰქონდეს ათეისტებს. ანუ ცივერ ვაკავში დაფასებ მაგრამ კი ბატონო ჩაფობილი სასამართლოები და ასე შემდეგ. იმიტომ მოიწონა თქვენ ერთი წინამსმენელს რუსული სტანდარტებიდან გამომდინარე რომ რა მოხდა ახლა ჩვენ თუ ჩვენზე მოსარგები და ის სახლათორთო და ჩახლართული და ჩახლართობი სასამართლო ფონდის მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის რომ რა ქვია რა დათმგას გაპროტესტა ის თქვენთან რომ როგორ შეიძლება მაგალითად ადამიანმა ან რეულმა ერთთან გადაჭიდოს რაღაცა საკითხი და იმართოს სასამართლო. არ იმართოს სასამართლო. მე მაგალითად თუცა პრობლემა შემეკნა, მე ყველთან მივედი, მე წავიყვანე მოდელი, გავარკვიე სიტუაცია და მე ხდება მითხრა. ამას არაფერი არ უნდა ქრისტიანობა არასაც მიაჩნია, სხვა გზა რა გაქვს და სასამართლოში. თუნდაც სასამართლოში წასვლა და ხდება სასამართლო. მადლობა ზარისთვის. ახლა რომ მოდელს ნუ გახდით მიუღებლად, დამიგეთ? არა, არ ხდით მიუღებლად, ყოველს თავისი კომპეტენცია აქვს და თავისი საქმე. და ყოველს თავისი არჩევანი, სხვათა შორის ვერც ვერავინ ვერავის დააძალებს, რომ მაინცა და მაინც თქვა სასულიერო პირთან არ მეხვიდა და სასამართლოში წადიო, მაგრამ აი ეს ერთი მომენტი, როცა თქვენ ეს მაგალითი მოიყვანეთ და ხოლოს იმ შემთხვევაში უნდა მიმართოს ადამიანმა სასამართლოს, როცა მეორის რწმენაში და ქრისტიანობის ხარისხში, გნებავთ მაჰმადიანობის ხარისხში ან სხვა რელიგიის ხარისხში ეპარება ეჭვი და მის ამ კუთხით წესიერებაში რაღაცა ის ხდება ამეთი სტიგმატიზაცია სასამართლოსი თვითონ და მე არ ვთვლი რომ ეს სწორი მიდგომა ცხადია. ჩვენ ზუსტად ერთი წინადადებით ვეცდები რომ ამ საკითხს შევეხო. იმდენად მისაწვდომი და ჩვეულებრივი უნდა იყოს რომ დავა და რწმენა უნდა კონდეს, პროცესი ეფექტიანი უნდა იყოს, რომ ამაზე არც უნდა ფიქრობდეს ადამიანი, გისმენთ? კი, ჩვენც გავაკეთეთ ეს განსხვავება, იმიტომ რომ მაგალითად დიდ ქალაქებში კიდევ არის შემორჩენილი კრიმინალური ავტორიტეტების თქვათ გარჩევის ფენომენი. რა თქმა უნდა, ჩვენ აქტუალობას არ ვსვავთ და არ ვამბობთ, რომ თქვათ თუნდაც არარელიგიური სოფლის თავკაცის ინსტიტუტი ცალსახად მიუღებელია. უბრალოდ ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანს უნდა შეეძლოს იგივენდობით მივიდეს სასამართლოში და ეს იქნება ფორმალურ სივრცეში ამ ყველაფრის მოქცევის კარგი საშუალება, თორემ რა თქმა უნდა სასამართლო იდეალურიც რომ იყოს დღეს, დარჩებიან ადამიანები, რომლებიც ამ არჩევანს აკეთებენ და ჩვენ ამას ვერავის ვერ შევუსგუდავთ. კი ბატონო. კი ბატონო, ზუსტად ამის თქმა მიდოდა და მეორე, დავის არაფორმა დავის ალტერნატიული გადაწყვეტის მექანიზმები შეიძლება იყოს ფორმალური და ჩვენ ამაზეც საუბრობთ, რომ მედიაცია ძალიან კარგი მექანიზმია თუნდაც გადატვირთულობის პრობლემის მოსაგვარებლად და ვილაპარაკეს ხო შორს მედიაციაზე ამეთერში, დიახ? და მედიაციის გაძლიერება სახელმწიფოს მხრიდან შექმნიდა იმ პრეცედენტს ასევე, რა თქმა უნდა, ფორმალურად ეს დიდი ხანია მედიაციაზე საუბარი მიდის და სახელმწიფოც ამბობს, რომ ამ კუთხით რაღაც ნაბიჯებს თქავს, თუმცა პროფესიული წრის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ძალიან ბევრია ამ მიმართულებით კვლავ გასაკეთებელი დეტალებში. ჩასვლას ახლა ვერც მოვასწრებთ, თუმცა რა თქმა უნდა, ხშირად შერიგება ორ მხარეს შორის შეთანხმების მიღწევა ბევრად უფრო მნიშვნელოვანია და დროსაც ზოგავს, მათ რესურსსაც, ემოციურ რესურსსაც, აქ ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ მხოლოდ ფინანსურ ხარჯებზე. სასამართლო წარმოება ძალიან დიდ ემოციურ ხარჯებთან არის დაკავშირებული. და ფინანსური ხარჯები, სულ 6 წუთი გრჩება დასრულებამდე. ესეც მარიამის კომპეტენცია იყო საბოლოოდ.
როგორც არჩევთ ხომ მე მიჭირს რომ გავყო თქვენი კომპეტენციები. კარგით. ფინანსური ხარჯების მიმართულებიდან რაც ასევე შეიძლება ჩემთვის იყოს ბარიერი, მაგრამ კი ბატონო, ხალხი რომ არ ეხა ან საერთოდ არ მქონდეს შესაძლებლობა, ან თვლიდე რომ არა, მოდი ამას ვიყიდე, ბავშვს რაღაცას ვუყიდი და აბა მერე რა ვქნა. სად მაქვს ამის შესაძლებლობა? კი, ეს ერთ-ერთი მსხვილი პრობლემა არის თვითონ ამკლევაშიც დანახული. კი, კი, ნახე და ამიტომ. კი ბატონო, ესე იგი ჩვენ გვაქვს ეს მიმართულება ორი კუთხით განხილული, ეს არის სამართლებრივი დახმარება და უშუალოდ პროცესში სხვა ხარჯები, რომელიც ადგილზე შეიძლება ის იყოს ექსპერტიზის ხარჯები, ეს იყოს მოწმის მოწოვის ხარჯები, საგამოძიებო მოქმედების ჩატარების ხარჯები და ასე შემდეგ. ასევე სამოქალაქო პროცესში და არის ბაჟი, რომელიც ნიშნავს საქმის ინიცირებისთვის საჭირო გადასახადს. ეკონომიკური სიდუხჭირით მსოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანი იტანჯება და განსაკუთრებით საქართველოში და ადამიანებს ძალიან სამწუხაროდ კვლევა მაინც ახალსახად გამოავლინა, რომ აქვს მოლოდინი, რომ მდიდარ ადამიანს ბევრად მეტი საშუალება აქვს მიაღწიოს სამართალს, ვიდრე ღარიბს. და ეს ძალიან გულსატკენი მონაცემია და ასევე 11% იყო ერთ-ერთი კვლევის, მართლმსაჯულების საერთაშორისო პროექტის მიერ განხორციელებული კვლევის შედეგად დადგინდა, რომ საქართველოში 2019 წელს 11%-მა საერთოდ უარი თქვა. თუმცა ძალიან ბევრია 11%-ის შემდგომ უკვე რომელმაც დაიწყო დავა და ფინანსური რესურსი არ ეყო, ესეც არ უნდა გამოგვჩეს. სახელმწიფო რას აკეთებს ამ მიმართულებით, ესე რომ შევხედოთ. აი მაგალითად უფასო სამართლებრივი დახმარება, სისხლის სამართალშიც და სამოქალაქო სამართალშიც, სავალდებულო დაცვის შემთხვევის გარდა და ამას ავხსნის შემდგომ ეკუთვნის მხოლოდ გადახდის უუნარო პირს. ვინ არის დღეს გადახდის უუნარო პირი? ესე იგი, სოციალური შემწეობის მიმღები პირი დღეს არის 10000 ქულის მქონე პირი. ამაზე დაბალ ზღვარს აწესებს და ეს არის 70000 ქულა, როდესაც მას თავაზობს უფასო იურიდიულ დახმარებას. არის გამონაკლისები, მაგალითად მარჩენალის გარეშე დარჩენილი ოჯახი, რომელიც უკვე 10000 ქულაზე ქვემოთ თუ ხარ, მაინც გეკუთვნის, მაგრამ ძირითადი კრიტერიუმი არის სოციალური შემწეობის მიმღები, თქვენ შესაძლებელია იყოთ, თუმცა სახელმწიფომ იურიდიული დახმარება არ გამოგიყოთ. ეს ძალიან დიდი პრობლემაა ამ მიმართულებით და ასევე პრობლემაა უკვე სამოქალაქო ვების მიმართულებით. გარდა ამ კრიტერიუმისა შემოდის საქმის სირთულის და მნიშვნელობის კრიტერიუმი, რაც ასევე ართულებს ამ ყველაფერს და ამის შეფასება საკმაოდ ფართოა. თუმცა პოზიტიური კუთხით შეგვეძლო გვეთქვა, რომ იურიდიული დახმარების სამსახურის უფროს აქვს დისკრეციული უფლებამოსილება ამ კრიტერიუმის გარეთ მყოფი პირებისთვისაც გაითვალისწინოს განსაკუთრებულ შემთხვევებში, გაითვალისწინოს და გამოუყოს ეს რესურსი. თუმცა პირველ რიგში ეს არის ნაკლები ინფორმირებულობა ამ უფლებაზე და მიმართვის ნაკლები. ხო, ერთი არის ცოდნე და მეორე რესურსი ლიმიტირებულია. რესურსი არის ლიმიტირებული და იურიდიული დახმარების სამსახურს დიდი სურვილის მიუხედავად არ ყოფნის ეს რესურსები და მნიშვნელოვანია ამ კუთხითაც გაძლიერდეს. და ჩვენ კიდევ ასევე მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვამბობთ ამას, რომ რა თქმა უნდა, ეს უნდა გაიზარდოს ყველა სოციალური შემწეობის მიმღებამდე, მაგრამ ესეც კი არ არის საკმარისი, იმიტომ რომ შესაძლებელია იყოს სოციალური შემწეობის მიმღები ერთი პირი და იყოს ადამიანი, რომელიც მუშაობს და იგივე შემოსავალი აქვს. ანუ ოჯახი ცხოვრობს 500 ლარზე დახმარებით ან დახმარების გარეშე მაგალითისთვის და ეს არათუ დაბალ შემოსავლიანი ოჯახებისთვის სასამართლო იმდენად ძვირი ფუფუნებაა დღეს საქართველოშიც და მსოფლიოშიც ესეა, რომ საშუალო შემოსავლის მქონე ოჯახის წევრებსაც კი, ოჯახის წარმომადგენლებსაც კი ხშირად სჭირდებათ დახმარება ამ მიმართულებით. და არის ასევე რეკომენდაციებს შორის, ანუ შიგნით აღარ ვასწრებ, რეკომენდაციებს უყურებ ხოლმე ახლა, ორი წუთი გრჩება სულ, მოსამართლეთა კომპეტენცია, კეთილსინდისიერება, დამოუკიდებლობა, მიუკერძოებლობა. რა შეიძლება ამ მიმართულებით რომ გაკეთდეს დღესვე გადაიდგას ნაბიჯები, ვიდრე რაღაც არ ვიცი, ესეთი გლობალური ცვლილებები მოხდება ქვეყანაში და ამ სფეროშიც. ხო, ანუ ეს ისეთი პრობლემაა, ესე ვთქვათ, ეს ინსტიტუციურ თემას ეხება, რომელ სადაც ჩვენ საუბარი გვაქვს აი ამ გავლენიან ჯგუფებზე, ხო? ამ თუ კი ესე ვთქვათ, აი იმ ცხელი საკითხიდან გამოვალთ და სადაც საუბარი არის იმაზე, რომ ანუ როგორ უნდა მოხდეს ესე ვთქვათ ამ სისტემის ცვლილება თვითონ და ის არაფორმალური ძალაუფლება, რაც სამართლოში არსებობს და ამაზე არ მხოლოდ ჩვენ საუბრობთ, ხო? ამაზე საუბრობენ როგორც
სხვა არასამთავრობები ან სახალხო დამცველი და საერთაშორისო ორგანიზაციები, თუ აქედან გამოვალთ, იგივე კომპეტენციასთან დაკავშირებული საკითხები, ხო? ანუ არის მაგალითად ის, რომ კანონმდებლობა არ ითვალისწინებს საერთოდ იმას, რომ იყოს ესე ვთქვათ გადამზადების სისტემა, ხო? და ანუ მოსამართლე მან თავად იზრუნოს ან სტრუქტურა მიზრუნოს იმაზე, რომ მათ კონდეთ ესე ვთქვათ პროფესიული წინსვლის და განვითარების შესაძლებლობა და ანუ ესე ვთქვათ არ დარჩნენ ერთ დონეზე, ხო? გარდა ამისა, ახალი სისხლის შედინება, იმიტომ რომ ანუ ვითარდება ეს სამართალი არ არის ესე ვთქვათ ერთ ადგილას მყოფი სფერო, ხო? ეს მუდმივ განვითარებას მივდევთ, ასე ვთქვათ, ცოცხალი ორგანიზმებით, ანუ შესაბამისად ახალი სისხლის შემოდინება, რომელსაც მეტი როგორ ვთქვა, ანუ პროფესიული წინსვლის თემა აქვს, იგივე ხო, პოტენციალი მეტი აქვს, ესე ვთქვათ, მოტივაციაც მეტი აქვს, ხო? კი, ანუ კი, ახალგაზრდა კადრები, რომელსაც იგივე კარგი განათლება მიღებული, მეტი მოტივაცია აქვს, მეტი შესაძლებლობები აქვს, ხო? ანუ ახალი სისხლის შედინება სასამართლო სისტემაში, რომელიც ესე ვთქვათ, გარკვეულ წინსვლას და ცვლილებებს გამოიწვევს ამ მიმართულებით. მოკლედ, დღეს ამით უნდა დავასრულოთ. რა თქმა უნდა, სასამართლოზე საუბარს კიდევ კარგა ხანს ვერ დავასრულებთ, ალბათ ჩემი ჟურნალისტობაც არ ეყოფა სანამ მე ეთერში ვიქნები სამწუხაროდ. ასე მგონია და არ არის ეს ერთი ხელის მოსმით, ვერაფერი ვერ გაკეთდება. და ეს არის ის სფერო, ამ კოლევამაც აჩვენა ის, რომ ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი, ესეთი რაღაცა მხოლოდ თავისუფლება და დამოუკიდებლობა, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და უპირატესი. ამის მიღმა კიდევ ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ სამართალი მართლაც იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი და ყველამდე მიაღწიოს ამ ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, სოციალური სამართლიანობის ცენტრის კვლევარი ანა პაპუაშვილი და მარიამ გობრონიძე, ამავე ორგანიზაციის პროექტების კოორდინატორი, იურისტები იყვნენ ჩვენი სტუმრები. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა ჩვენს აუდიტორიას. რადიო თავისუფლების დილის საუბრები ამით დასრულდა. მე გემშვიდობებით შუა დღემდე, დღეს შუა დღისას და საღამოს ეთერებში ჩვენ საარჩევნო სუბიექტებს უმასპინძლებთ, ასე რომ აუცილებლად შემოგვიერთდით 13 საათსა და 15 წუთზე. დროებით.